მოგესალმებით, უყურებთ ახალმობებს პირველზე, მე ქეთი მამრიკიშვილი ვარ. წავე ურთიერთბრალდებები ოპოზიციაში მიხეილ სააკაშვილი, ანა წითლიძე და ნიკა გვარამია ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. პარტია ახლის ლიდერმა საზოგადოებას ღიად მიანიშნა, რომ ნაციონალური მოძრაობა და მისი წევრები ფულზე იყიდებიან და დიდი თანხის ქონის შემთხვევაში სააკაშვილის პარტიაში აღარავის დატოვებდა. ექს-პრეზიდენტი კი თავად ნიკა გვარამიას მიიჩნევს გაყიდულად. ნაცმოძრაობაში გვარამიას აქამდე პოლიტპატიმრად მოიხსენიებდნენ, დღეს უკვე ამბობენ, რომ გვარამიამ რუსთავი 2 გაძარცვა. მართლ გუნდში ხას უსვამენ, რომ გარე დირექტივებით მოქმედი აგენტურის წარმომადგენლები ერთმანეთისთვის იმანტის სახელმწიფოებრივი ქმედებების წამოძახებით არიან დაკავებულები, რაც აქამდე ჩაუდენიათ. დაპირისპირების მიზანი კი უცხოელი პატრონებისადმი თავის მოწონებაა. პარლამენტში რომ არ შეხვედით, ეს იყო სწორი გადაწყვეტილება და ყოჩა, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ გილაური ითხოვდა შედეგების აღიარებას. თუ ამასაც უარყოფთ, პარტია ახალი თავიდანვე იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გასაყოფად შექმნილი გილაურის ბიზნეს პროექტი, რომელიც დაიშალა როგორც ვიცინასწარმეტყველი, მალევე როცა ფული შეწყდა. უსინდისოდ ყუილია, რომ პარტია ახალი გილაურის პროექტია, უსინდისოდ ყუილია, მე ვიტყოდი რომ გილაური ჩვენგან ითხოვდა არჩევნების შედეგების აღიარებას და პარლამენტში შესვლას. 40 მილიონი რომ მქონდეს სააკაშვილის პარტიაში 40 კაცი აღარ იქნებოდა, პრინციპში 4 მილიონიც ეყოფოდა. ამას კადრულობს ადამიანი, რომელმაც ჯერ რუსთავი 2, მერე მთავარი არხი და შემდეგ ნაციონალური მოძრაობა გაძარცვა. ზოგიერთები პასუხობენ არა კითხვებს, არამედ ცდილობენ ყურადღების გადატანას, სხვადასხვა თემის შემოტანას და უსამართლო თავდასხმების განხორციელებას პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართ. ნაცვლად იმისლა, რომ განახორციელონ უსამართლო თავდასხმები პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართ, გაასწორონ ფოკუსი. ფაქტობრივად ალიანსმა დაკარგა თავისი ფუნქცია იმ სახით, რა სახითაც ის არსებობდა. რეალურად ეს ალიანსი იყო სრული ფარსი და სრული აბსურდი და უბადრუკი და არარაობა სააკაშვილი, რომელიც საკუთარი ბოლოდროინდელი პოსტებით ამტკიცებს, რომ მის გვერდით მყოფი წლების განმავლობაში მის გვერდით მყოფი თანამოაზრეები და თანამებრძოლები, მისი გუნდის წევრები, როგორი უბადრუკები და არარაობები არიან რეალურად ფულზე გაყიდულები და წლების განმავლობაში ისინი იყვნენ ფულზე გაყიდული აგენტები, რომლებიც მიზან მიმართულად აზიანებდნენ სახელმწიფო ინტერესებს. რეალურად ეს არის თავისი არსით ერთი ძალა, ერთი პოლიტიკური ძალა, ცდილობა რომ ისინი სააკაშვილის ასე ვთქვათ კომპლექსისგან გათავისუფლდნენ, არის წარუმატებელი. როდესაც რუსთავი 2-ის გაძარცვაზე ბრალდება წაუყენა პროკურატურამ და გაასამართლა ხსენებული პირი ნიკა გვარამია, ერთი ამბავი ატეხეს პოლიტპატიმარიაო. ახლა თვითონ ამბობენ, რომ თურმე გაუძარცვას. ესე იგი, ტყუილს არ ვამბობთ, ხო? როგორც წესი, რაღაცას ვიტყვით ხოლმე, ატეხენ ერთ ამბავს, გავა რაღაცა პერიოდი და მე თვითონ ამბობენ იმავეს. და აღმოჩნდება, რომ სიმართლეს ვეუბნებოდით. ახლაც ვამბობთ, რომ ეს ხალხი არის უცხო ქვეყნიდან დაფინანსებული, მომართული, ერთი პატრონი ყავს. თითქოს ერთი იმიდან მომდინარეობს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მოუვა დირექტივა, რომ ერთად იყვნენ, ერთი თვეც კი ვერ ძლებენ ერთად. გარეთ ინტერესებით მოქმედი NGO-ების მორიგი კოორდინირებული კამპანია ასე ფასდება მართლ გუნდში უცხოეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების ერთობლივი განცხადება, რომლითაც ისინი საკუთარ თავს ქვეყნის პატრიოტებად მოიხსენიებენ, ხელისუფლებას კი პროკრემლისტური პროპაგანდის გავრცელებაში ადანაშაულებენ. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ განცხადებაზე ხელმომწერი ორგანიზაციების წარმომადგენლები წლების განმავლობაში უცხო ძალების ინტერესების შესაბამისად მხარს უჭერდნენ საქართველოს ომში ჩართვას და ქვეყანაში რადიკალური პროცესების სათავეში იდგნენ. ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები და პატრიოტები მკაფიოდ და უპირობოდ უარყოფთ ამ ანტისახელმწიფოებრივ კრემლისტურ ნარატივებს. ჩვენი საქართველოს მოქალაქეებისა და პატრიოტების ვალია გავაკეთოთ ყველაფერი პოლიტპატიმრების გათავისუფლებისთვის, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების უზრუნველყოფისთვის. ეს არის დაკვეთა მათი პატრონების მხრიდან ეთყობა შეუძლება დაუმთავრდათ და ეხა ის უნდა გამოემუშაონ ის დაფინანსებები რაც აქვს. ვინ არიან პატრიოტები? შვენიერაძე, ის კიდე რა ქვია კაპიტანი გიგაური, ხიდაშელები თუ დანარჩენი კინწურაშვილები კიდე. ესენი არ იყვნენ ჩვენ რომ ქართულ მხარეს მოგვიწოდებდნენ რომ კონფლიქტის მეორე მხარე ყოფილიყავთ. ესენი არ იყვნენ რომ მოგვიწოდებდნენ რომ თურმე ჩარტერი უნდა გაგვეშვა უკრაინაში. თურმე იარაღი რომ უნდა მიგვეწოდებინა. სად იყვნენ როცა 2009 წელს ევროსაბჭოში რეზოლუციას ხარი რომ დაუჭირეს რომ საქართველოს და ქართულ ბიჭებს რომი დაგვაბრალეს.
ხმა რატო არ მოიღეს, რატო არ შეშფოთდნენ? ეთყობა, შეკვეთა აქვთ მიღებული, რომ რამენაირად შემოდგომაზე გაამწვავონ და ამიტომაც არის შეკვეთა ყველა მხრიდან, რომ დაარტყან ტურისტებს. რატო? იმიტომ რომ ეკონომიკა ჩამოანგრიონ. და მაშინ ყველა სახსოვს საქართველოს, კაცო, ჩვენი ბიჭების გვამები გაციებული არ იყო, რომ მათი ბელადი სააკაშვილი საზღვარზე იდგა და ეპატიჟებოდა რუს ტურისტებს. სასაცილოა, როდესაც გიგაური და მისი კოლეგა მდიდარი NGO აგენტურის წარმომადგენლები საკუთარ თავს პატრიოტებს უწოდებენ, ადამიანები, რომლებიც უცხო ქვეყნებიდან იღებდნენ დაფინანსებას წლების განმავლობაში იმის სანაცვლოდ, რომ ქვეყანაში რევოლუციური პროცესები განვითარებულიყო, სამოქალაქო დაპირისპირება განვითარებულიყო, ეროვნული შუღლი გაღვიებულიყო და ასევე ეროვნული სიძულვილი გაღვიებულიყო. აი ამ პროცესებში ამ ადამიანებს და მათ ორგანიზაციებს ლომისვლელი მიუძღვით. ის ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები, რომლებიც ჩვენს ქვეყანას წლების განმავლობაში ძირს უთხრიდა ჩვენს სახელმწიფოებრიობას და ჩვენი ქვეყნის სტაბილურობას, აი ეს ადამიანები იყვნენ სწორედ, ვინც თავარი წამყვანი ძალა იყვნენ ამ პროცესების განვითარებაში. წარმოიდგინეთ, ვინ აწერს ამას ხელს. ერთი არის ესტონური NGO-ს წარმომადგენელი. აქედან გაიქცა და ხუხულაში, ნიფ-ნიფის ხუხულაში დაარეგისტრირა თავისი ორგანიზაცია. მეორე არის ტაივანის წარმომადგენელი საქართველოში და ამბობს, რომ თურმე აქ შიიტ ტერორისტებს ვამზადებთ და ამერიკას ეუბნება, რომ ლამის მოფრინდი და დაბომბე აქაობა აგე ტერორისტებს ამზადებ. აი ეს ხალხი მე თავის თავს ამავე განცხადებაში პატრიოტებს უწოდებენ და მე 100 სულელებს ლაპარაკობენ და წერენ, უკვე ამაზე აღარ ლაპარაკობ. ამ ადამიანებს აი ერთი რამე ვერ გაიგეს ფართმა პატრონებმა. ამ ხალხს რო ამას ავალებ, ის ხო უნდა შეისწავლო ამ ხალხის ნათქვამს რამე გავლენა ქართულ საზოგადოებაზე აქვს თუ არა. არავითარი სამოქალაქო საზოგადოება არ არის, ეს არის ჩვეულებრივი ესე იგი უცხოური გავლენის აგენტები, რომელიც ხალხმა უკვე იცის და ამათ როგორც NGO-ებს ასე აღარ აღიქვავს. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის პირველი მოადგილე ოპოზიციის NGO სექტორისა და აქტივისტების მხრიდან წარმოებულ დეზინფორმაციულ კამპანიებს იხსენებს, რომლის მიზანიც ლევან მაჭავარიანის თქმით საზოგადოებაზე ფაშისტური მეთოდებით ფსიქოლოგიური ტერორი იყო. მაჭავარიანი მიიჩნევს, რომ მათ მოქალაქეებისთვის ბოდიში აქვთ მოსახდელი მისტერიის გამო, რაც რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებიდან ერთ კვირაში მოაწყვეს. ზელენსკის მხრიდან ელჩის გაწვევის შემდეგ აქციები დააორგანიზეს და რუსულ იარლიხს აწებებდნენ საზოგადოების იმ ნაწილს, ვისაც აქციაში მონაწილეობა არ სურდა. სახელმწიფო გუნდის წევრის თქმით, ხელისუფლება ქვეყანას ომი არიდა, ხელისუფლების ოპონენტები კი აქციებით აიძულებდნენ ხალხის ხელისუფლებას ომში ჩართვას. როგორც რამდენიმე დღის წინ აღნიშნა, აგენტურული ოპოზიცია, მათთან აფილირებული მდიდარი NGO-ები და მათი ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალი აქტივისტები მზად არიან ფაშისტური მეთოდებით ფსიქოლოგიურად გაანადგურონ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც უარს იტყვის, რომ ბრმად, ფიქრისა და ანალიზის გარეშე მათი შეთხსული ზღაპრები დაიჯეროს. ბოლო პოსტში საზოგადოებას დეტალურად გავახსენე ამ აქტორების აფერისტული კამპანია რუსული კანონი ამ თაღლითობის გამო აგენტურასა და მათ აქტივისტებს ბოდიში აქვთ მოსახდელი ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის. სხვა უამრავ მავნებლობას შორის მათ ასევე ბოდიში აქვთ მოსახდელი იმ ისტერიის გამო, რაც რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებიდან ერთ კვირაში მოაწყვეს. შეგახსენებთ, რომ ბატონმა ზელენსკიმ საქართველოდან ელჩი გაიწვია იმის გამო, რომ ჩვენ არ დავუწესეთ სანქციები რუსეთს, მთავრობის ოფიციალური თანხმობით არ გავგზავნეთ მოხალისეები ჩარტერული რეისით უკრაინაში და არ გადავეცით ჩვენი შეიარაღება უკრაინას. აგენტურამ ამ შემთხვევაშიც აღვირახსნელი კამპანია წამოიწყო, მათ დააორგანიზეს აქციები და რუსული კანონის კამპანიის მსგავსად ამცირებდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ და რუსულ იარლიხს აწებებდნენ საზოგადოების იმ ნაწილს, ვისაც აქციაში მონაწილეობა არ სურდა. ამ შემთხვევაშიც მრავლად იყვნენ ადამიანები, რომლებიც აქციაზე მხოლოდ სელფის გადასაღებად მიდიოდნენ და შემდეგ რუსთაველიდან ფოტოს დადებით თავიდან ირიდებდნენ ფაშისტურ თავდასხმებს აგენტურული პარტიების აქტივისტებისგან. ნებისმიერი საღადმოაზროვნე ადამიანი აცნობიერებს, რომ ზემოთ ჩამოთვლილი მოთხოვნების დაკმაყოფილება ავტომატურად გულისხმობდა რუსეთთან სამხედრო დაპირისპირებას. ჩვენ უარი განვაცხადეთ ამ მოთხოვნების შესრულებაზე. შესაბამისად ავირიდეთ ომი. ამ მოთხოვნების შესრულებაზე გაცხადებული უარის გამო აგენტურამ დააორგანიზა აქციები. დიახ, მათ აქციები დააორგანიზეს ომის არიდების გამო. ამასთანავე ფსიქოლოგიური ტერორი მოუწყვეს იმ მოქალაქეებს, ვისაც არ სურდათ ამ აქციებში მონაწილეობა. შესაბამისად, ვისაც არ სურდათ სამხედრო დაპირისპირება რუსეთთან. ამ შემთხვევაშიც აგენტურულ ოპოზიციას, მათთან აფილირებულ მდიდარ NGO-ებსა და მათ ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალ
აქტივისტებს ბოდიში აქვთ მოსახდელი ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის ერთი მხრივ, იმიტომ რომ აქციებით ხელისუფლებას აიძულებდნენ დათანხმებოდა ზემოთ ჩამოთვლილი მოთხოვნების შესრულებას და ჩართულიყო ომში, ხოლო მეორე მხრივ იმისათვის, რომ ფაშისტური მეთოდებით აიძულებდნენ ჩვენს მოქალაქეებს ამ აქციებში მონაწილეობას. ვთვლი რომ ვალდებულები ვართ საზოგადოებას გავახსენოთ ბოლო წლების მსგავსი ისტორიები იმისათვის, რომ ფხიზლად ვიყოთ ქართველები და არასდროს აღარ მივცეთ საშუალება აგენტებსა და ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალებს, რომ ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ ამყოფონ ჩვენი მოქალაქეები. გაეროში უშიშროების საბჭოს წევრები მოუწოდებენ რუსეთს დაუყოვნებლივ გაიყვანოს თავისი ძალები საქართველოს ტერიტორიიდან და გააუქმოს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარება. შესაბამის დოკუმენტს ხელს აწარენ უშიშროების საბჭოს წევრები ლატვია, დანია, საფრანგეთი, საბერძნეთი, გაერთიანებული სამეფო, ასევე მომავალი წევრები ავსტრია და პორტუგალია. განცხადების ავტორები აღნიშნავენ, რომ რუსეთმა უნდა შეწყვიტოს საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმების შექმნის ხელშეშლა და დაუშვას ადამიანის უფლებათა დამცველი ჰუმანიტარული საერთაშორისო ორგანიზაციების შესვლა ორივე რეგიონში. ხაზს ვუსვამთ რუსეთს საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების აუცილებლობას, საერთაშორისო სამართლის, მათ შორის გაეროს ქარტიისა და ჰელსინკის საბოლოო აქტის საფუძველზე აღნიშნულია დოკუმენტში. კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ რუსეთს სრულად შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება და დაუყოვნებლივ გაიყვანოს თავისი ძალები საქართველოს ტერიტორიიდან. ვიმეორებთ 18 წლიან მოწოდებას რუსეთისადმი გააუქმოს ორი ქართული რეგიონის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარება. არ შეუშალოს ხელი საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმების შექმნას და დაუშვას ადამიანის უფლებათა დამცველი და ჰუმანიტარული საერთაშორისო ორგანიზაციების შესვლა ორივე რეგიონში. ხაზს ვუსვამთ რუსეთს საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების აუცილებლობას, საერთაშორისო სამართლის, მათ შორის გაეროს ქარტიისა და ჰელსინკის საბოლოო აქტის საფუძველზე. უმაღლესი განათლების რეფორმის ფარგლებში სტატუს შეჩერებულ სტუდენტებს სტატუსის აღდგენაზე უარის შემთხვევაში მობილობის უფლება ექნებათ. მათ შეუძლიათ სწავლა სხვა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში გააგრძელონ, მიუხედავად სწავლის პერიოდის ხანგრძლივობისა. 2026-27 სასწავლო წლის შემოდგომის სემესტრის მობილობის პორტალზე რეგისტრაცია 24 აგვისტოდან დაიწყება და 8 სექტემბრის 18 საათამდე გაგრძელდება. შეპესე საგანმანათლებლო რესურსების სასკოლო ფორმების რეალიზაციის პუნქტების მისამართებს აქვეყნებს, სადაც საქართველოს მასშტაბით სკოლის მოსწავლეთათვის სასკოლო ფორმების შეძენა იქნება შესაძლებელი. ფორმების შეძენა კვირის ნებისმიერ დღეს არის შესაძლებელი. სამუშაო საათები იქნება ორშაბათიდან კვირის ჩათვლით, ხოლო 11 საათიდან 19 საათამდე. პუნქტები მთელი ქვეყნის მასშტაბით გაიხსნება. მიმართვები კი შეპესე საგანმანათლებლო რესურსების Facebook გვერდზეა გამოქვეყნებული. რუსაველის სამუშაო პროცესი 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. იგეგმება, რომ 2-დან 10 სექტემბრისთვის ჭოველიძის ქუჩის კვეთიდან ეგრეთ წოდებული ელბაქიცის დაღმართამდე საავტომობილო მოძრაობა აღდგება. რეაბილიტაციის პროცესში სრულად განახლდება ათწლეულების მანძილზე ხელუხლებელი ამორტიზებული მიწისქვეშა კომუნიკაციები და ინფრასტრუქტურა. მიმდინარე პროცესის შესახებ თბილისის მერმა მოსახლეობას დღეს ამომწურავი ინფორმაცია სოციალურ ქსელში მიაწოდა. კახკალაძის განცხადებით, დაახლოებით 2 თვის განმავლობაში გადაადგილების თვალსაზრისით თბილისის რთული პერიოდი ექნება, თუმცა მერია მაქსიმალურად მუშაობს გადაადგილების ალტერნატიული სქემების დახვეწაზე, რათა დატვირთვა შეძლების და გვარად შემცირდეს. რუსაველის გამზირის სრული რეაბილიტაცია ნოემბრის ბოლოს დასრულდება. რუსთაველის გამზირი ჩვენი დედაქალაქის სახეა და არა მხოლოდ ჩვენი ისტორიული მეხსიერების, არამედ თანამედროვე საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სიმბოლოა. სამუშაოები, რომელსაც დღეს აქ ვახორციელებთ, არის მასშტაბური, ფუნდამენტური. ჩვენ მხოლოდ ასფალტის საფარის შეცვლით არ შემოვიფარგლებით, სრულად ვაახლებთ ათწლეულების მანძილზე ხელუხლებელ ამორტიზირებულ მიწისქვეშა კომუნიკაციებს და ინფრასტრუქტურას. მე ძალიან კარგად მესმის, რომ ამ ყველაფერს თან ახლავს სერიოზული დისკომფორტი, პირველ რიგში იმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანებისთვის, გადაადგილების პრობლემა, ხმაური, მტვერი, კომუნიკაციების დროებით შეზღუდვა. ამის გამო თითოეულ მათგანს მინდა ბოდიში მოუხადო და განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო მოთმინებისთვის. ეს არის დროებითი დისკომფორტი იმისთვის, რომ
შემდეგ ათწლეულების განმავლობაში გქონდეს სრულად განახლებული რუსთაველის გამზირი და რა თქმა უნდა თანამედროვე ინფრასტრუქტურა. მანამდე მინდა მოგაწოდოთ ასევე ინფორმაცია, რამდენიმე დღის წინ, როდესაც ადგილზე ვიმყოფებოდი და მქონდა ჩართვა საზოგადოებას უთხარი, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ გეგმავთ, რომ 10 სექტემბრისთვის საავტომობილო მოძრაობა აღვადგინოთ ჭოველიძის ქუჩის კვეთიდან ელბაქიძის დაღმართამდე. სამართალდამცველებმა ქვეყანაში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკის 4 კილოგრამამდე ალფა-პევების გავრცელების მცდელობა აღკვეთეს. ამოღებული ნარკოტიკის ღირებულება ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე $1.5 მილიონ ლარში ადგენს. დაკავებულია უცხო ქვეყნის მოქალაქე. გამოძიების ინფორმაციით დაკავებული უცხო ქვეყნიდან მისთვის შენიღბულად გამოგზავნილი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკის რეალიზაციას გეგმავდა. სამართალდამცველებმა ბრალდებულისთვის გამოგზავნილი ნარკოტიკი საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში ნივთმტკიცებად ამოიღეს, ხოლო ადრესატისთვის ამანათის კონტროლირებადი მიწოდება განახორციელეს. ბრალდებული ამანათს მის მიერ წინასწარ შემუშავებული დანაშაულებრივი გეგმის თანახმად თბილისში ავტოსადგომზე დახვდა, რის შემდეგაც დედაქალაქის დატოვება შეეცადა. პოლიციამ მამაკაცი თბილისის გასასვლელში მისივე მართვის ქვეშ არსებული ავტომობილის გადაადგილებისას შეაჩერა. დაკავებულს 20 წლამდე უვადო პატიმრობა ემუქრება. პოლიციამ თბილისში ჯგუფურად ძალადობით ჩადენილი ძარცვის ბრალდებით 5 პირი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა თბილისში ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. მოქალაქეს მას პირადი ნივთები, მათ შორის ზვირად ღირებული მობილური ტელეფონი გასტაცეს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. სამართალდამცველებმა დანაშაულის ჩამდენი პირები ბრალდებულების სახით დააკავეს. პოლიციამ დაკავებულების მიერ ძარცვის შედეგად დაუფლებული ნივთების ნაწილი ნივთმტკიცებად ამოიღო, მათ 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. სამართალდამცველებმა თბილისის, კახეთის, იმერეთის, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკისა და სამცხე-ჯავახეთის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლობა უკანონო ცეცხლსასროლი იარაღები და საბრძოლო მასალა ამოიღეს. სხვადასხვა დროს ჩატარებული საპოლიციო პრევენციული ღონისძიებების შედეგად ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარების, ასევე საბრძოლო მასალის უკანონო რეალიზაციის ბრალდებით 5 პირი დააკავეს. ნივთმტკიცებად ამოღებულია სხვადასხვა მოდელის ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა, მათ შორის 4 პისტოლეტი, რევოლვერი, მჭიდები და 265 ვაზნა. ჩადენილი დანაშაული 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბორჯომში 150 დევნილი ოჯახის განსახლების მიზნით თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა დასკვნით ეტაპზეა. სრულფასოვანი საცხოვრებელი გარემოს შექმნის მიზნით უახლოეს პერიოდში გარე ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა დაიგეგმა. ახლად აშენებულ კორპუსში სრულად გარემონტებული ბინები იმ დევნილ ოჯახებს გადაეცემათ, რომლებიც ბორჯომის მუნიციპალიტეტში ეგრეთ წოდებული კომპაქტური განსახლების შენობებში არასადანადო პირობებში ცხოვრობენ. იძულებით გადაადგილებული ოჯახებისთვის საცხოვრებელი კომპლექსები კიდევ 3 ქალაქში თბილისში, ზუგდიდში და რუსთავში შენდება. 15 მილიონი მოხმარდა კორპუსის მშენებლობას, გარემონტებას, ბინების, ყველა კომუნიკაცია აქ მოყვანილი, აბსოლუტურად ყველა კომუნიკაცია. 2 მილიონი დაახლოებით მოხმარდება ამ ტერიტორიის კეთილმოწყობას. ბორჯომში სრულად იქნება ბორჯომის ხეობაში დევნილი მოსახლეობის პრობლემა მოგვარებული. კორპუსის მშენებლობა და სარემონტო სამუშაოები თითქმის დასრულებულია. ეხლა მიმდინარეობს სატენდერო პროცედურები, რომლის ფარგლებშიც მოხდება კეთილმოწყობის სამუშაოების შესყიდვა სააგენტოს მიერ და მის დასრულების შემდეგ 150 ოჯახს გადაეცემა ახალი ბინები. ზუგდიდის მერიის შინ მოვლის პროგრამის ეფექტური განხორციელებისთვის მატერიალური ბაზა სრულად განახლდა. სხვადასხვა სერვისის მიმწოდებელი მობილური ჯგუფები მარტო ხელა და მარტო მცხოვრებ ხანდაზმულ მოქალაქეებს არაერთი მიმართულებით ეხმარება. ზუგდიდის მუნიციპალიტეტი საქართველოში პირველია, რომელმაც ხანდაზმულთა შინ მოვლის სერვისი 2017 წელს დაანერგა. აღნიშნული სერვისი ითვალისწინებს მარტო ხელა და მარტო მცხოვრებ ხანდაზმულთა ადგილზე შინ მოვლას. ზუგდიდის მერიის შინ მოვლის პროგრამა სრულად განახლდა, სერვისები დაიხვეწა. მობილური ჯგუფი, რომელიც ეხმარება ხანდაზმულ ადამიანებს, აკრეფებს ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს. ჩვენი მიზანია, ჩვენი გუნდის მიზანია, რომ აი ეს საჭიროების მქონე ადამიანებს მუდამ გვერდში დაუდგეთ, ვიზრუნოთ მათზე და შევთავაზოთ მათთვის საჭირო სერვისი, რასაც ისინი ყოველდღიურად საჭიროებენ, იქნება ჯანდაცვა თუ სხვა მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტა. ჩვენ სურვილი გვაქვს მეტი
ბენეფიციარი ჩაგვერთოს, რადგან ამ ახალმა მანქანამ მოგვცა შესაძლებლობა 2-ჯერ და 3-ჯერ გავზარდოთ მათი რიცხვი. პროგრამა ძალიან წარმატებული იყო. ეს თვითმმართველობის ასოციაციის მიერ იქნა დაჯილდოებული საუკეთესო პრაქტიკა აღიარებული ქვეყანაში. ყველაფერს მიკეთებენ ახლა. სარეცხია, საწმენდია, საჭმლის გაკეთება, რასაც ეთქვი, ყველაფერს გაგიკეთებენ. რაც საჭირო, რასაც ნახავენ თვითონ გასაკეთებელს. ჭიათურა მენეჯმენტ კომპანია ჭიათურაში ახალი დასახლების შექმნას გეგმავს. კომპანიის წარმომადგენლები შუქრუთის მოსახლეობას შეხვდნენ და საცხოვრებელი სახლების ჩანაცვლების მიზნით ახალი დასახლების შექმნის პროექტი წარუდგინეს. საწყის ეტაპზე დაგეგმილი ახალი დასახლებისთვის შესაბამისი ლოკაციის შერჩევა და არქიტექტურული კონცეფციის შემუშავება, ხოლო მომდევნო ეტაპები საინჟინრო კომუნიკაციების, საგზაო ინფრასტრუქტურისა და საცხოვრებელი სახლების მოწყობას ითვალისწინებს. პროექტის განხორციელების პროცესში შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელშიც მოსახლეობასთან ერთად ადგილობრივი თვითმმართველობის, სამხარეო ადმინისტრაციისა და შესაბამისი ცენტრალური უწყებების წარმომადგენლები ჩაერთვებიან. ჯგუფი პროექტთან დაკავშირებულ საკითხებს, მოსახლეობის მოსაზრებებს, საჭიროებებსა და რეკომენდაციებს განიხილავს. გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ჩართული იქნება მოსახლეობა, რომ ახალი საცხოვრებელი გარემო მაქსიმალურად პასუხობდეს მათ საჭიროებებს. დღევანდელი დღის მიზანი იყო ადამიანებისთვის ჩემი თვალსაზრისი და ის სუბიექტური შეფასება მიმეწოდებინა, რაც ჭიათურაში მიმდინარე და მოსალოდნელ პროცესებს ეხება. ასევე წარმომედგინა ხედვა თუ როგორი უნდა იყოს შემდგომი ურთიერთობები. მოსახლეობას დეტალურად განვუმარტე ის კონკრეტული მექანიზმები, რომელთა გამოყენებაც საკითხის გადასაჭრელად იგეგმება. დღეს შეგნებულად არავისთვის გვითხოვია, გაიცა პასუხი დაესვა შეკითხვა, ან საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინა. მთავარია ხალხმა ის ინფორმაცია მოისმინოს ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ერთად განიხილოს და თავად მიიღოს გადაწყვეტილება, მისაღებია თუ არა მათთვის ეს გზა და სურთ თუ არა პროცესში ჩართვა. უკვე მომდევნო კვირიდან იმ მცხოვრებლებთან ერთად, რომლებიც ჩათვლიან, რომ ეს სწორი მიმართულებაა, სამუშაო ჯგუფს ჩამოვაყალიბებთ და პროექტის განხორციელებას დავიწყებთ. სამი ლოკაცია შემოგთავაზა კომპანიამ, ნახეთ, დავათვალიერე. მე ახლა რასაკვირველია ჩამოვყალიბდები. საქმიანი წინადადებებია ჩვენს, განწყობილი ვართ კონსტრუქციულად. ცესკოს თავმჯდომარე დმანისის ახალგაზრდული ბანაკის მონაწილეებს შეხვდა. შეხვედრა ცესკოსა და ახალგაზრდობის სააგენტოს თანამშრომლობის ფარგლებში გაიმართა. ახალგაზრდებთან შეხვედრა ცესკოს თავმჯდომარემ და ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელის პირველმა მოადგილემ გახსნეს. შეხვედრის ფარგლებში გიორგი კალანდარიშვილმა მონაწილეებს საარჩევნო ადმინისტრაციის ჟურნალი არჩევნების 360 გრადუსი წარუდგინა და აღნიშნა, რომ გამოცემა მკითხველს აქტუალურ საარჩევნო თემებზე მრავალმხრივ და ამომწურავ ინფორმაციას თავაზობს. შეხვედრის ფარგლებში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ახალგაზრდებს მივაწოდოთ ინფორმაცია საარჩევნო ეკოსისტემისა და სხვა მნიშვნელოვანი საარჩევნო საკითხების შესახებ და არა მხოლოდ გადავცეთ მათ ინფორმაცია, ასევე მოვისმინოთ მათი უკავშირი, მოსაზრებები, რეკომენდაციები და კითხვები საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, რაც გვაძლევს ღია კომუნიკაციის ფარგლებში იმის შესაძლებლობას, რომ ინფორმაციის მიმოცვლის გზით ჩვენ ხელი შევუწყოთ ცნობიერების ამაღლებას. შეხვედრა საკმაოდ საინტერესო იყო. ვფიქრობ, ჩემი ცნობიერება უფრო მეტად ამაღლდა და უფრო გათვითცნობიერებული გავხდი ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან გავიგე ჩემი პოზიცია და როლი არჩევნებში, გავიგე ახალგაზრდების ჩართულობა და მინდა უღრმესი მადლობა გადავუხადოთ ცესკოს და ცესკოს თავმჯდომარეს. ქვეყნის მასშტაბით საავტომობილო გზების მოვლა შენახვის გათვალისწინებული სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს ამ დროის კახეთის რეგიონში. გზის სავალი ნაწილის ორმული შეკეთება, კიუვეტების გაწმენდა, ხელოვნური ბორცვების მოწყობა და გზის ჰორიზონტალური მონიშნის სამუშაოები მიმდინარეობს. ასევე სპეციალური ტექნიკის გამოყენებით ხორციელდება მაგისტრალური გზების დაგვა, დასუფთავება და გზისპირა ზოლებში ბალახი ითიბება. განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ ტურისტულ მიმართულებას თუშეთის გზას. გზაზე მუდმივად ტარდება ყველა საჭირო ღონისძიება, განვლადობისა და კომფორტული გადაადგილების უზრუნველსაყოფად. ამ ეტაპზე თუშეთის მიმართულებით გზა მაქსიმალურად მოწესრიგებული და სრულად განვლადია. მოვლა შენახვის ფარგლებში ხორციელდება ორმოული შეკეთება, კიუვეტების წმენდა, საგზაო ნიშნების მონტაჟი, საავტომობილო გზის მონიშნა და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მეტად ტურისტულად დატვირთული მიმართულება თუშეთის საავტომობილო გზა, სადაც 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს სამუშაოები, რათა გზა იყოს გადასაადგილებლად მეტად კომფორტული და უსაფრთხო. ეს ყოველო ინფორმაცია პირველზე ერთმანეთს უბრალოდ 4-ზე შევხვდებით დროებით.